Ես պրեզիդենտան ერთად იმყოფებოდა კამპანიის ფარგლებში კონსტიტუცია ყოლასია ბატონკოტე როგორ ფიქრობთ პრეზიდენტი დღეს ფელი დღე ამბობდა რომ ის ელოდება შემოთავაზებას რომ ისთვის საინტერესოა საკონსტიტუციო პროექტის განხილვაში ჩართვა ასეთ შეთავაზება მიიღო არა ადმინისტრაციამ არამედ პერსონალურად პრეზიდენტმა უნდა ჩაერთოს თუ არა ის ამ განხილვებში და უარის სათქმელი მიზეზი შეიძლება მას კონდეს თუ არ კონდეს ან თქვენ როგორ უყურებთ როგორი უნდა იყოს მისი მონაწილეობა ამ პროცესში. Მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. Პრინციპში, საკონსტიტუციო კომისიაში ჩართვა არ ჩართვის საკითხი, უფრო ვთქვათ, პოლიტიკური საკითხად მიმოჩნია. Მეც ველოდები განცხადებას, რომელსაც გააკეთებს ადმინისტრაცია, გაწყვეტილებას მიიღებს. თუ საერთო სახალხო განხილვის პროცესი, მე ვფიქრობ, რომ ჩემი აზრით, თუ საერთო სახალხო განხილვის პროცესი წავა ინფორმით, რომ მართლაც მნიშვნელოვანი იქნება საზოგადოების აზრის გაგება და შეიძლება რეალურად ის პროექტი, რომელიც არის შემოთავაზებული, შეიცვალოს, მაშინ შეიძლება აზრი კონდეს და თუ თქვა ეს წინასწარ ეცოდინება მას არის ესეთი მსგავსება, რომ შეიძლება რაღაცები დაიხვეწოს განხილვის პროცესში. პოლიტიკურად შესაძლებელია ასეთი ინფორმაცია მას კონდეს ან არ კონდეს. ძალიან მნიშვნელოვანია ამავდროულად პოლიტიკური პარტიების ჩართულობის საკითხი, იმდენ ეს ევროპული საქართველო არის მხოლოდ კომისიაში ოფიციალურად ჩართული. შეიძლება კომისიის ფორმატის გარეშეც შეიძლება ანუ კომისია ამ შემთხვევაში საორგანიზაციო კომისია, რომელიც დადის თქვა რეგიონებში, სხვადასხვა დაწესებულებაში შეხვედრებს ატარებს, მნიშვნელოვანია თვითონ შინაარსობრივი საკითხი, ანუ რამდენად მოხდება პოლიტიკური შეთანხმება პოლიტიკურ ძილთან, პოლიტიკურ მოთამაშეებს შორის, მათ შორის პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე, პოლიტიკური პარტიები, ისინი თუ შეთანხმდებიან და ჩემი აზრით ის მოდელი, რომელიც არის შემოთავაზებული ამ პროექტით შეიცვლება, მაშინ შეიძლება თქვა გარკვეული თვალსაზრისით საუბარი ასეთი პოლიტიკური ნაბიჯის გადადგმაზე. მე არ ხო, მაგრამ მას რჩება ეხა უარის სათქმელად რამე არგუმენტი, იმიტომ რომ ველი შემოთავაზებას იყო მისი მხრიდან ნათქვამი, რომ მისთვის საინტერესო ამ განხილვაში მონაწილეობა. ერთხელ მე მესმის ეს არგუმენტები, გავიარეთ ზაზაგაბუნიასთანაც ვისაუბრეთ ამის შესახებ. ერთხელ უარი ეთქვა მას თავმჯდომარე თანათავმჯდომარე ყოფილიყო პროცესის, არგუმენტები ჰქონდა უმრავლესობას ის, რომ პარლამენტის თავმჯდომარე უნდა ყოფილიყო ამ კომისიის თავმჯდომარე და სადაც პრეზიდენტია ის იქნებოდა იქ პირველი პირი და ვერ იქნებოდა თანათავმჯდომარე, ამიტომ ვერ შედგა ეს ფორმატი, ამიტომაც შემდეგ იყო ბოიკოტი ადმინისტრაციის მხრიდან კომისიაში ჩართულობის. ეხლა კიდევ საუბარი იყო პრეზიდენტის მხრიდან, რომ ელის შემოთავაზებას. ასეთი შემოთავაზება მიიღო მან. ეხლა კიდევ შეიძლება პროცესი გაჭიანურდეს ან რაღაც ტიპის უარი იქნეს ადმინისტრაციის მხრიდან. ჩვენ ველოდებით სხვათა შორის, როგორც კი ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გააკეთებს ამ შეთავაზებაზე პასუხს, ჩვენ მას პირდაპირ ეთერში შევთავაზებთ მაყურებელს. რა თქმა უნდა, თან განსასხვავებელია საკონსტიტუციო კომისიის ფორმატში პრეზიდენტის ჩართულობა და საორგანიზაციო კომისიის მუშაობის ფორმატში, იმიტომ რომ საკონსტიტუციო კომისიის ფორმატში რომ უნდა ყოფილიყო ჩართული პრეზიდენტი, კიდევ ერთხელ დადასტურდა, ანუ მნიშვნელოვანი იყო მისი თანათავმჯდომარეობის პროცესი, იმიტომ რომ საკონსტიტუციო კომისია საბოლოო ჯამში ისე დაასრულა მუშაობა, რომ ფაქტობრივად არანაირი პოლიტიკური შეთანხმება არ იქნა მიღწეული, მხოლოდ ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ დაუჭირა მხარი ამ საკითხს, ამ იმ პროექტს, რომელიც არ წარმოადგენელი. ეხლა თქვა, მე არ ვხედავ არც ტრაგედიას, არც ერთ გადაწყვეტილებაში, ანუ ჩაერთვება თუ არა პრეზიდენტი ამ ფორმატში, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი სახალხო განხილვის პროცესი იქნება საჯარო შეხვედრა, რაც უფრო მეტი პოლიტიკური ჯგუფი ადამიანი იქნება ჩართული ამაში. მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ და ვერც იმაში ვერ ხედავ ტრაგედიას, რომ ეხლა არ ჩაერთოს ამ ფორმატში, იმიტომ რომ საორგანიზაციო კომისიის და საერთო სახალხო განხილვის პროცესი არ არის მხოლოდ საბოლოო ჯამში არ არის ფორმალური პროცესი, რომელიც იმართება პარლამენტის ეგიდით, არამედ საერთო სახალხო განხილვის პროცესი, ისედაც მიმდინარეობს საზოგადოებაში, ისედაც საუბრობენ ადამიანები, ისედაც მიმდინარეობს იმ კამპანიის ფარგლებში, რომელიც მაგალითად დღეს მიმდინარეობდა და რომ და სხვათა შორის ის იწუნებდა, სულ ამბობდა, რომ რაღაც დახურულ კარს მიღმა მიიღება გადაწყვეტილებები, როგორც წესი და ფორმალურია ეს განხილვები და რომ ამიტომ იწყებს ის ამ ალტერნატიულ კამპანიას. ანუ მისი ჩართულობა იქნება დადასტურება, რომ არც ისე ფორმალურია ეს პროცესი, რომელიც არსებობს საყოველთაო სახალხო განხილვის და ასევე მისი თანამონაწილეობა რისი ნიშანი იქნება, რომ ის იმედი აქვს უმრავლესობის ხიდა რაღაც დათმობების, თუ აი შეიძლება ის იყოს მზად ფორმაზე უშველობთ ბევრს, მაგრამ შეიძლება ის იყოს
მზად ყოფნა გახსნილობისთვის და კიდევ ერთხელ იმის ჩვენება, რომ თავარი მიზანი არის კარგი კონსტიტუციის მიღება და არა თქვა პოლიტიკა. კარგი, ამ გახსნილობის და ამ კონსტრუქციულობის პასუხად მიიღებს თუ არა ის ბონუს თქო, ესე ვკითხე ზაზაგაბუნიას, ბონუსად იმას, რომ 2018 წელს იქნება პირდაპირი არჩევის წესი უზრუნველყოფილი და საკონსტიტუციო ჩანაწერი ძალაში შევა მაშინ, როდესაც რაზეც იყო წინასწარ დათქმა 2023 წლიდან. მე არ მგონია, რომ ეს იყოს თუ ასე წავიდა საკითხი, ეს იყოს სწორი, იმიტომ რომ იგივე პრეზიდენტმა რამდენჯერმე იმ კამპანიის ფარგლებში თქვა, რომ ის არ ივაჭრებდა ამ საკითხით, როდესაც თქვა 2018 წელს ჩატარდება საპრეზიდენტო არჩევნები პირდაპირ წესით თუ არ ჩატარდება, ეს არ არის სწორი პოზიცია. ან თუ კარგია პრეზიდენტის არაპირდაპირ წესით არჩევნების ჩატარება, მაშინ ის უნდა ჩატარდეს 2018-ში, თუ არ არის კარგი, მაშინ არ უნდა ჩატარდეს. ეს არ უნდა იყოს დამოკიდებული პრეზიდენტის განცხადებებზე, მისი განცხადებების სიმწოვეზე ან კომუნიკაციაზე უმრავლესობასა და პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. არ მგონია, რომ ეს იყო გახდეს ვაჭრობისაგანი, ყოველ შემთხვევაში იმ განცხადებებიდან, იმ პოზიციებიდან, რომელიც ასე. ხო, მაგრამ ხომ ჩანს ასეთი რამ უმრავლესობის ლიდერის, კი არა, უფრო სწორად პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებებისგან, რომ ეს კომპრომისია და კომპრომისი მოიხსნება მაშინ თუ მის ფას დაკარგავს. ეს არ არის კომპრომისი, კომპრომისი შეუძლებელია იყოს. ეს კომპრომისი უნდა იყოს სხვა მნიშვნელოვანი საკითხები, როგორც არის მანდატების გადანაწილება, საარჩევნო სისტემა, ბლოკების საკითხი, პოლიტიკური თქვათ პარტიების როლი მომავალ პოლიტიკურ ცხოვრებაში, ეს უნდა გახდეს საერთო შეთანხმების საკითხი და არა თქვათ რომელიმე ორ ან სამ ფიგურას შორის. ამიტომ პროცესი უნდა წავდეს ამ მიმართულებით და პოლიტიკურ პარტიებს. საკონსტიტუციო ლოგიკა არის თუ არა, კონსტიტუციის ლოგიკა არის თუ არა იმაში, რომ საპარლამენტო რესპუბლიკაში, საითკენაც მიდის ახლა ამ მოდელით ქვეყანა, იქ უნდა იყოს პრეზიდენტი არჩეული კოლეგიის ხმოსნების, პარლამენტის მიერ და არა საერთო საყოველთაო თქვათ პირდაპირ არჩევის წესი. ჩემი აზრით ამ საკითხის დამოუკიდებლად ეს განხილვა არის წარმოუდგენელი, თუ არ შეხედავთ თლიან კონტექსტ, თლიან სქემას ხელისუფლების დანაწილების. თუ შეიძლება არის ასეთი ტიპის დისკუსიები ხოლმე ევროპაშიც, რომ მცირე უფლებამოსილების პრეზიდენტი არ შეიძლება იყოს არჩეული პირდაპირ წესით, იმიტომ რომ შეიძლება გარკვეული პოლიტიკური პრობლემების შემქმნელი აღმოჩნდეს. მაგრამ ასეთ სისტემებში არსებობენ სხვადასხვა ინსტიტუტი, რომელიც არის საპარლამენტო ხელისუფლების და საპარლამენტო ძალაუფლების დამაბალანსებელი. ეს შეიძლება იყოს თვითონ შიგნით ორპალატიანი პარლამენტი, ეს შეიძლება იყოს თქო ტერიტორიული მოწყობის, რთული ტერიტორიული მოწყობის პირობებში ძლიერი რეგიონები, რომლებიც თავ აღმასრულებელ ხელისუფლების კონკურენტთან კონკურენციაში იმყოფებიან. ეს შეიძლება იყოს ძლიერი სასამართლო ხელისუფლება, ეს შეიძლება იყოს ძლიერი პოლიტიკური პარტიები, სადაც პარტიული დემოკრატია გულისხმობს იმას, რომ შიგნით პარტიაში ხდება ცვლილების განხორციელება. ამ ვითარებაში, როდესაც არც ერთი ეს პირობა არ გაგვაჩნია, შესაძლებელი ამ მოდელში არის, რომ სწორედ სახელმწიფოს მეთაური პირდაპირ წესით არჩეული პრეზიდენტი აღმოჩნდეს გარკვეული დამაბალანსებელი ხელისუფლების. მაგალითად, საგარეო ურთიერთობების ერთ-ერთი ფორმა არის აღმასრულებელი ხელისუფლების განხორციელების, საგარეო ურთიერთობ მოლაპარაკებების წარმოება. აქ პრეზიდენტის მონაწილეობა, რა თქმა უნდა, მთავრობასთან შეთანხმებით ის, რაზეც ილაპარაკებს, არის გარკვეული ტიპის თქვათ მონაწილეობა პრეზიდენტისა, რომ მხოლოდ აღმასრულებელი ხელისუფლება, მხოლოდ პრემიერ-მინისტრი არ წყვეტდეს ქვეყანაში ყველაფერს ამ მიმართულებით. მოსამართლეების წარდგენის საკითხი, ანუ სასამართლო ხელისუფლება, ანუ ახალი მოდელით მოდის საპარლამენტო უმრავლესობის დიქტატი, რომელსაც ვერაფერი ვერ დააბალანსებს. ვერაფერი ვერ დააბალანსებს. და პრეზიდენტი პირდაპირი წესით არჩეული პრეზიდენტი ჰიპოთეტურად შეიძლება თეორიულად ან პრაქტიკულადაც იყოს ამის დამაბალანსებელი. პრეზიდენტი პირდაპირ წესით არჩეული და პლუს გარკვეული უფლებამოსილებებით. იმიტომ რომ მათ შორის ეს არის. ჩვენ ახლა კოტეთან გაფრთხილებთ, რომ შეიძლება გავწყვიტოთ ნებისმიერ წამს, იმიტომ რომ გიორგი აბაშიშვილი პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი აეკეთებს განცხადებას, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ. არ ირთვება მეთქი ეს. ირთვები არაკორექტურია. ერთი წამით რა. ხომ ჭრით, ხომ ნაღდა თქვენ.
Sopo, gamomart. Sopo. Ai ჩვენ ვუსმენთ ეს მზადებარი ინტერვიუს ჩასაწერა და ჩვენ პირდაპირ ეთერის რეჟიმში ვიღებთ აბაშიშვილის განცხადებას უმრავლესობის შეთავაზების პასუხად პრეზიდენტი ინდივიდუალურად ჩაერთვება თუ არა კამპანიაში. საყოველთაო განხილვებში და პარლამენტის თავმჯდომარესთან და ჩაერთოს ამ პროცესში რას პასუხობს ადმინისტრაცია. დღეს საკონსტიტუციო კომისიის წევრების მხრიდან მივიღეთ თანხმობა საქართველოს პრეზიდენტის გუშინდელ შეთავაზებაზე, რომ საქართველოს პრეზიდენტი ჩართულიყო საქართველოს კონსტიტუციის საყოველთაო სახალხო განხილვის პროცესში. Ჩვენ ყოველთვის ხას უსვამდით და განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებდით საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა საზოგადოების მიერ საზოგადოებასთან ერთად. Სამომავლოდ ეს პროცესი მიგვაჩნია მნიშვნელოვნად და ამის შესახებ ჩვენ არაერთთვის წინ განვაცხადეთ. Სწორედ ამიტომ მე დღეს საქართველოს პრეზიდენტმა დამავალა საკონსტიტუციო კომისიის შესაბამის საორგანიზაციო ჯგუფის გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან შეხვედრა პრეზიდენტის ჩართულობის შინაარსობრივ, ტექნიკურ და საორგანიზაციო საკითხებზე სასაუბროთ. Ამ წუთებისთვის ჩემი თანამშრომლები უკავშირდებიან საკონსტიტუციო კომისიის აპარატს სწორედ ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის. Ანუ გიორგი მარგველაშვილი მიიღებს საყოველთაო განხილვებში მონაწილეობას? Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პრეზიდენტის დავალებით, პრეზიდენტის შეთავაზებაზე მივიღეთ დღეს პარლამენტისგან თანხმობა. შესაბამისად, პრეზიდენტის დავალებით მნიშვნელოვანია გავარკვიოთ შინაარსობრივ, ტექნიკურ და საორგანიზაციო საკითხები. Სწორედ ამ დავალების თანახმად მე მზად ვარ გავმართო შეხვედრა საკონსტიტუციო კომისიის საორგანიზაციო ჯგუფის შესაბამის გადაწყვეტილების მიღებ პირებთან. Ამ შეხვედრის შემდეგ დამატებით დამატებით შემეძლება კომენტარი გავაკეთო აღნიშნულ შეხვედრის შემდგომში. რაში მაგლობ უბრალოდ პოზიცია აქვს პრეზიდენტს? ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოს პრეზიდენტის შეთავაზება არსებობდა გუშინ საყოველთაო სახალხო განხილვებში ჩართულობასთან დაკავშირებით. საქართველოს პრეზიდენტის პოზიცია იყო, არის, რჩება და დარჩება მომავალში, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების ფუნდამენტური განხილვა უნდა ხდებოდეს საზოგადოების ჩართულობით. ცხადია, ყველა ასეთი ტიპის ინიციატივა არის ძალიან ყურადსაღები, მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომ იყო გუშინ პრეზიდენტის ეს შეთავაზებაც. მზად ვარ ამ შეხვედრისთვის. Სწორედ ახლა ზუსტება ტექნიკურ დეტალებს. მადლობა. უბრალოდ. ჩვენ უსმენდით გიორგი აბაშიშვილს, პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს და ბატონ კოტე, ალბათ თავი არის ის, რომ პრეზიდენტის ეს თქვა თანხმობა არის, ოღონდ ეს დამოკიდებული იქნება ფორმატზე და დეტალებზე და საორგანიზაციო კომიტეტთან გამართავს მოლაპარაკებას პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და თუ მათთვის იქნება მისაღები, თქვა რა ფორმატში, როგორი, თქვა ლოჯისტიკა როგორი იქნება, მოკლედ ამ განხილვის ალბათ ჩაერთვება პრეზიდენტი, ასე შეიძლება ვივარაუდოთ. ყოველ შემთხვევაში ესე გამოჩნდა იმ განცხადებით, რომელიც გააკეთა ახლა პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა. ფიქრობთ, რომ შეიძლება დეტალებზე ვერ შეთანხმდნენ? არაფერი არ არის ამ ქვეყანაში გამორიცხული, რა თქმა უნდა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. კოტე ჩოკორაია, კონსტიტუციონალისტი იყო ჩვენი სტუმარი. მე გპირდებით, რომ ვთქვათ, დანარჩენ კონსტიტუციონალისტებთან ერთად, მათ შორის კომისიის მონაწილეებთან და მათ შორის იმათთან ერთად, რომლებიც საერთო საყოველთაო განხილვის დროს არიან კომისიის მუშაობაში ჩართულები, ჩვენ უზრუნველყოფთ კი მოვაწყინეთ თავი მაყურებელს კონსტიტუციით, მაგრამ ჩვენი მთავარი დოკუმენტია და უზრუნველყოფთ დებატებს ასევე მის ძირითად თემებთან დაკავშირებით. ეს იყო დღის ამბები 4-ზე. მე ხვალამდე გემშვიდობები, თქვენ უყურებდით TV პირველს და უსმენდით გადაცემას რადიო მაესტროს ეთერში FM 94.7-ზე.